თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტთა ნაწილის პროტესტი რექტორ ჯაბა სამუშიას გადადგომის მოთხოვნით გრძელდება, მათ მხარდაჭერა პროფესორ-მასწავლებლებმა გამოუცხადეს. სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებს ეხმაურებიან უნივერსიტეტის სხვა სტუდენტები და აცხადებენ, რომ უნივერსიტეტში მცირე ჯგუფის პროტესტი გარე ძალიდანაა მართული. მათი თქმით, გაუგებარია პროტესტის შინაარსიც. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთ-ერთი სტუდენტი აცხადებს იმასაც, რომ პროფესორ-მასწავლებლები, რომლებმაც პროტესტის მონაწილეებს მხარდაჭერა გამოუცხადეს, რეალურად თსუ-ს ლექტორები არ ყოფილან. იფილწლობს არავითარ შემთხვევაში. შემოვარდნენ უნივერსიტეტში, შემოხვდნენ ფანჯისწრაფებზე, რაღაცა გააღეს იძულებით კანი. გაუგებარია რა საპროტესტები რა უნდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს არის უბრალოდ გარე ძალები, გამოვიდნენ ლექტორები. აი მაჩვენონ რამდენი იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი. მე არ ვიცი ვინ იყო საერთოდ ეს ხალხი და თუ რომელიმე იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი, დამერწმუნეთ, ადამიანი რომელიც უერთდება იმას, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ესეთი არეულობა იყოს, ქაოსი იყოს და ამ მანიფესტს დღეს ააწერს, რავი, ყველაფერ ღირებულს, რომ მე მის ლექციაზე არ შევალ. იმიტომ რომ ჩემთვის შეურაცხყოფაა რა, მართლა გულდაწყვეტილი ვარ, რომ ესეთი რაღაცა ხდება სახელმწიფო უნივერსიტეტში.